გამოდიო და ბიჭი და გააღო კარი და თავში დაერქო ამ შუკატურკა ესა და ამისთინა აგურები დავარდა კედლიდან. აი საშიშია სუ და არავინ არაფერს არ აკეთებს. მეზობელი გასულა კარის გასაღებად, სადარბაზოს კარის გასაღებად და ჩამოცვივდა მთელი ფილები, აგურის ფილები დაეცა თავზე. ისე იგი მთელი მასა რო დასცემიყო, ცოცხალი არ იქნებოდა. 15 წელია ამ მდგომარეობაში ეზბინა, მეპირადად 8 წელია ქირით გასულივარ. იძახიან გავამაგროთო პროექტია შემუშავებული გასამაგრებლად და ჩვენ ხელს არ ვაწერდით, იმიტომ არ ვაწერდით ხელს, რომ ეს არ გამაგრდება, არ გაკეთდება.